I look forward to seeing you all in Georgia, and we'll have many get-togethers and explain everything about transcendental meditation and its benefits to the human being. It'll be a beautiful trip. Amerikuli kinos veterani regisoris David Lynch-is ეს ვიდეო მიმართვა 15 ნოემბერს სასტუმრო Marriott-ში გამართულ პრესკონფერენციაზე გავრცელდა. პრესკონფერენციაზე ასევე გამოაცხადეს, რომ David Lynch-ი საქართველოს 18 ნოემბერს ეწევა თავისი ფონდის აღმასრულებელ დირექტორთან, Bob Roth-თან ერთად. სტუმრებს მასპინძლობას გაუწევს Lynch-ის ფონდის სამხრეთ კავკასიური წარმომადგენლობა. 18 ნოემბერს ოთხიანი ვიზიტის ფარგლებში საქართველოში თავის სამუშაო ჯგუფთან ერთად ჩამოგზავნდება რეჟისორი, პროდიუსერი, სცენარისტი, დამოუკიდებელი კინემატოგრაფიის ერთ-ერთი ყველაზე თვალსაჩინო წარმომადგენელი, შეიძლება ითქვას ცოცხალი ლეგენდა დევიდ ლინჩი. მისი ვიზიტი განპირობებულია ამა წლის 25 ივლისს დევიდ ლინჩის ფონდის ჩამოყალიბებასთან კავკასიაში, რომელიც მოიცავს სამ ქვეყანას: სომხეთი, აზერბაიჯანი, საქართველო, და რომლის პრეზიდენტიც გახლავთ თქვენთვის ყველასთვის კარგად ცნობილი მუსიკოსი და რეჟისორი გიგა აგლაძე. David Lynch-ის ფონდი, ან უფრო ზუსტი სახელით David Lynch-ის ფონდი ცნობიერებაზე დაფუძნებული განათლებისთვისა და მსოფლიო მშვიდობისთვის 2005 წელს შეიქმნა. ფონდი საკუთარ მიზნად მიიჩნევს ტრანსცენდენტალური მედიტაციის კულტურის თუ პრაქტიკის სწავლებასა და გავრცელებას. თუმცა ფონდის სამხრეთ კავკასიური წარმომადგენლობის პრეზიდენტი გიგა აგლაძე ამბობს, რომ თბილისში Lynch-ის ვიზიტისას საუბარი შეეხება კინემატოგრაფიის განვითარებასა და შესაძლო სამომავლო პროექტებსაც. გავრცელებული ცნობებით იგეგმება მოლაპარაკება კინოსკოლისა და კინოფესტივალის დაარსებაზეც. ფონდის ძირითადი საქმიანობა არის ტრანსცენდენტალური მედიტაცია, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში კავკასიის რეგიონში, ჩვენთვის იმდენად რამდენადაც კინოს კუთხით ძალიან დიდ განვითარებას ვაპირებთ ამ ფონდის დახმარებით, ამიტომ ჩვენთვის ეს პრიორიტეტები ძალიან წინ დგას. თავის დროზე ტრანსცენდენტალური მედიტაციით დევიდ ლინჩის გატაცება ბევრს პარადოქსად მოეჩვენა. მას ამერიკის ერთ-ერთ ყველაზე პირქუშ რეჟისორს და შოკის მომგრელ ავტორს უწოდებდნენ და მისი ენთუზიასტური საუბარი მედიტაციაზე ბევრისთვის შეუსამამო იყო. მაგალითად 2013 წელს New York Times-ი წერდა: მედიტაციის მეშვეობით მსოფლიო მშვიდობის დამყარების მცდელობა შესაძლოა ყველაზე ლინჩიანური ნაბიჯი იყოს, რომელიც კი ლინჩს ოდესმე გადაუდგამსო. მაგრამ თავად რეჟისორი, ისევე როგორც ტრანსცენდენტალური მედიტაციის მილიონობით მიმდევარი, ამბობს, რომ სწორედ მედიტაციის ამ მეთოდით მიაგნო შინაგან სიმშვიდესა და სიმტკიცეს. თბილისში დევიდ ლინჩის ვიზიტის დროს რეჟისორის შემოქმედების თაყვანისმცემლებს ამ და ბევრ სხვა საკითხზე საუბრის საშუალება მიეცემათ. ერთ-ერთი საყვარელი რეჟისორია, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რეჟისორია ზოგადად ამერიკული და არამარტო ამერიკული კინოს ისტორიაში. დევიდ ლინჩი, როცა მედიტაციაზე საუბრობს, ამ ხელაფონდი აქვს, როცა ამდენი ვარსკვლავია ჩართული ამ ამბავში, საინტერესო მიხედვითაა, რომ მე არ მაქვს ამის დიდი გამოცდილება და ისეთი განსაკუთრებული ინტერესი. I close my eyes. Then I drift away დევიდ ლინჩმა ამერიკული კინო მნიშვნელოვნად შეცვალა, ალბათ მისი თაობის ყველა სხვა დიდ რეჟისორზე მეტად. წელს რეჟისორი მაყურებელს 25 წლის წინანდელი საკულტო ტელესერიალის Twin Peaks-ის ახალი სეზონით დაუბრუნდა და მაშინდელივი აუდიტორია ახლაც ლამის ერთხმა დალაპარაკდა, რომ რეჟისორმა არა მხოლოდ კინოს, არამედ ტელევიზიასაც შესძინა ახალი შემოქმედებითი სიღრმე. ლინჩის სახელი უკავშირდება კინოავანგარდს, უცნაურ, ხშირად შემზარავ სიზმრისეულ კინოს, თუმცა ის ამავდროულად მეინსტრიმული პოპულარული კულტურის ცენტრალური ფიგურაცაა. კინოკრიტიკოსთა უმრავლესობა იზიარებს მოსაზრებას, რომ მისი შემთხვევა უნიკალურია. უზომო პოპულარობის მიუხედავად, მან ბოლომდე უერთგულა თავის შემოქმედებით პრინციპს, არ უღალატა მხოლოდ მისთვის დამახასიათებელ კინოენას და არ იქცა ჰოლივუდის ისტაბლიშმენტის ნაწილად. This one comes highly recommended. სწორედ ჰოლივუდის სამყაროს ლინჩისეულ ხედვას ეხება 2001 წელს გადაღებული მისი ფილმი Mulholland Drive, რომელსაც ლინჩის ვიზიტის ფარგლებში 20 ნოემბერს უჩვენებენ თბილისის კინოთეატრ ამირანში. 2001 წელს ნიუ-იორკის კინოკრიტიკოსთა პრემიის მიღებისას რეჟისორმა მოკლედ ასე დაახასიათა თავისი ფილმი. Well, I personally love mysteries and I love mood and I love human nature and I love Hollywood. And all these things swim together in this film, and it causes you to live inside of a dream. All films do that.
But this is one maybe that is, to me, a beautiful world to go into. Mulholland Drive-ის ჩვენებამდე დევიდ ლინჩი შეხვედრას გამართავს კლუბ ხიდში, სადაც როგორც გვპირდებიან ის გაგვიზიარებს კინომრეწველობაში თავის მრავალწლიან გამოცდილებას და ისაუბრებს შემოქმედებით საქმიანობაში სრული პოტენციალის გამოყენებაზე ტრანსცენდენტალური მედიტაციის ტექნიკის საშუალებით.